წინააღმდეგ ბრძოლასთან დაკავშირებით. 8 აპრილიდან დღემდე დაახლოებით დამონტაჟებულია 3061 ფერომონი და 40000-ზე მეტი ხაფანგი. ცივი შესღურები დამუშავებულია 88546 ჰექტარი, აქედან გურია გახლავთ 2057 ჰექტარი, სამეგრელო 4700, იმერეთი 1717, თერმული ნისლი დამუშავებულია 9300 ჰექტარი, სამეგრელოში არის 5420, იმერეთი 1900 ჰექტარი, გურიის რეგიონში 1980. მე ასევე შეგახსენებთ, რომ განსხვავებით პირველი წლიდან, სადაც სულ იყო 14 ერთეული სპეციალიზირებული ტექნიკა მობილიზებული, ამ დროისთვის აღნიშნულ საკითხს ამ პროექტს ემსახურება 239-ზე მეტი სპეციალიზირებული ტექნიკური საშუალება და შესაბამისად შედეგიც სახეზია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მიმდინარე წელი იქნება გარდამტეხი.